Sami millioni lari mohmardeba dghebulshi infrastrukturuli proektebis ganxortsielebas. Tanxebi betonisapariani gzebis moqobis gardatsivs qalas tsqalsadenis reabilitatsiazets daiharjeba. Tsels mtlianad moxteba khalakshi shida gzebze betonisaparis dageba. 2013 წლის ბოლომდე დაიგება ასევე მოწამეთა სორმონის გზის მონაკვეთი, რომლის სიგრძე 2 კილომეტრი და 300 მეტრი იქნება და მის რეაბილიტაციას ტყიბულისა და წყალტუბოს მუნიციპალიტეტები ერთობლივად განახორციელებენ. ახლახანს დასრულდა სამუშაოები ტყიბულში ეგრეთ წოდებული ლაღორის სასაფლაოს მიმართულებით. Gzis aghnishnul monakotse 700 metr kubi betoni 16 santimetri siskeze 1 kilometrisa da 10 metri sigrdzeze daigo. Ეს პროექტები ამბლაც საცხო მნიშვნელობისაა ტყიბულისთვის. თუ შედარებას გავაკეთებთ, შარშან ტყიბულში დაიხარჯა ინფრასტრუქტურ პროექტებზე 1.400.000 ლარი. ახლა უკვე გაცილებით, ახლა 3 მილიონ ნახევარზეა საუბარი. გეგმავთ, რომ მომავალი წლისთვის ალბათ მუშაობთ ჩვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად, რომ მომავალი წლისთვის უფრო მეტი თანხა წამოვიდეს. კილომეტრი და 10 მეტრი არის გზა სიგრძით 4.5-იანი განით. Да, დღესდღეობით აი ამ წუთისთვის დარჩა სადღაც 120-130 მეტრი. დასასხმელი. მე ალბათ კერეთ 750-650 კუბი უკვე დასხმული გვაქვს ბეტონი. და მე მგონია ვერ ხვალ უკვე მოვჭებთ და დავამთავრებთ უკვე. 4.5 მეტრს აღწევს გზის სიგანე სოფელ მუხურის მიმართულებით. აღნიშნული გზის მონაკვეთის რეაბილიტაცია გარდამავალია და წლის ბოლომდე მხოლოდ 2 კილომეტრი და 300 მეტრის დაგება მოხდება. აქ სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის 1.5 მილიონი ლარია გამოყოფილი. Вот хедат თქვენ თვითონაც რომ სამუშაოები მიმდინარეობს კარგ ტემპში, ალბათ ოქტომბრის შუა რიცხვებში სადღაც დამთავრებული იქნება მთლიანად ეს პროექტები და ხარისხსაც ჩვენ თვითონ ყოველ დღე ვართ ყავს მონიტორის ახორციელებს ყოველ დღე ურათ აქ სამუშაოს ხარისხსაც არა ვართ ყოფილი რაღაცები იყო იქ და ეს გამოსწორებულია ეს ყველა ნიუანსი და ყველა ეს ასე რომ ჩვენ აი მომავალ წლის ფოლოსათვის, უფრო ნოემბრისათვის გვექნება ეს პროექტები დამთავრებული. ამ წუთში მუშაობა არ მიდის მოწამეთა სორმონის გზაზე, იმიტომ რომ ტენდერი უნდა დამთავრდეს 3 დღეში, ალბათ 23-ში უკვე ტენდერი დამთავრებული იქნება. ეს არის 500.000-იანი პროექტი. ამჟამად სამუშაოები გურამიშვილის ქუჩიდან სოჩხეთის მიმართულებით მიმდინარეობს. გზის რეაბილიტაცია ხდება ასევე ჯვარისის გზის გარკვეულ მონაკვეთზე. ტყიბულის მუნიციპალიტეტში გზების რეაბილიტაციაზე ტენდერში გამარჯვებული ორი ფირმა, შპს ტობე და შპს MGM მუშაობენ.